Titanic. No, ach, ce mi dai da spiegare? Tocca a voi, te. Რა ხდება ბიჭო? კოპი გაქვს თავზე? რა? კოპი გაქვს თავზე? გაქვს ტი კოპი მაქვს? კოპი გაქვს. რა საკი არ გაქვს? მაგრამ პატარანო. აუ, სუ ხაბაზიანი ხო არ გაქვს? აბაზიანი რა, კიკო არჩები დედას ფიცავ. მე რა ვიცი, აბაზიანი.